Salut მეგობრებო, დღეს მე ზო დაგიმორნით მორიგი ვიდეოთი და დღეს ჩვენ ვითამაშებ Snowrunner-ს. იმიტომ რომ ყველა ძალიან გიხსნება Snowrunner-ს, გაურკვეველი მიზეზების და გამო. Короче, დღეს გვაქვს დღე, როდესაც ვაპირებთ რომ ჩვენი სასკაუტო ბანკანით, რომელსაც მოგვიანებით ვიზაურებთ, გავხსნათ დანიშნულების ადგილები, ანუ checkpoint-ები თუ waypoint-ები თუ watchtower-ები, რომელიც არის საჭირო იმისათვის რომ მაპის რაღაცა ნაწილი გახსნან. Ну, ძალიან ბევრი ეპიზოდი მაქვს Snowrunner-ის გადაღებული და ეგ ყველას გეცოდინებათ თავისთავად. დღეს ახალ მაპზე ვარ შემოსულები, Beige Lake თუ რაღაც ეგეთი ქვია, კაროთ ტბაზეა რა ბაზარი, ბევრი როარ ვისაუბროთ და ვაპირებთ რომ ეს მაპი გავხსნათ, რადგან როგორც გავიგეთ, ძალიან კარგი მანქანები და აპგრეიდები შეიძლება ამ მაპზე ავაგდოთ. და სწორედ მაგზე მოგაწყდა რომ ამ მაპზე შემოსულიყავი. ვიზუალურად ასაც უყურებ, ძალიან მაგარ ვიძი არის ეს მაპი, იმიტომ რომ რაღაც ეს ნაძონარი და ეგეთი თემები ძალიან მისწორდება რა, ანუ ნაძები ასწორებს, კი ბატონო. რაღაცნაირი ტყე არის, უფრო ოფროუდ გარემო არის და უფრო მუღამს გაძლევს ადამიანს თამაშის დროს. ასევე რაც შეეხება ჩვენს მანქანას, ეს არის Chevrolet Apache და არის სამხიდიანი სასკაუტო მანქანა. დიახ, სწორად გაიგეთ, სამხიდიანი სასკაუტო მანქანა არის. ან თან პატარაა და თან სატვირთო შესაძლებლობები აქვს, ანუ სამხიდიანია. რადგან არის ძალიან მაგარი. ახალი გასტილი არ ამყავს ეს მანქანა დიდი ხანია, რაც გავხსენი, მაგრამ არ მივლია ვაფშე ამ მანქანით და სწორედ მაგის გამო გადავწყვიტე რომ ვინაიდან სასკაუტოთ მივდიოდი რომ მეთქი რაღაცა ვაჩთაუერები უნდა გავხსნა და თემა მეთქი, მაგრამ Chevrolet Apache-ს გამოვიყვან მეთქი და გავტესტა ვიდეოში თქო და აჰა, დადგაიზღეთ. ის ნანატრი დღეც, როცა ჩვენ უნდა გავტესტოთ Chevrolet Apache. თავისთავად ეს მანქანა ხახმად ესეთი არ გამოდიოდა, ანუ ლოგიკურია რა, ჩვეულებრივ ორხიდიანი გამოდიოდა, რაღაც ხოტროდები კეთდებოდა ამ მანქანისგან სასწაული, მაგრამ ვიღაცამ გადაწყვიტა რომ Snowrunner-ში გაეკეთებინა ეს მანქანა სამ ხიძზე და ნახოთ როგორ და როგორ გაართმევს თავს ამ ცუდ გზებს. აქ ბენზინის ბაზა ის გვაქვს, რა ვიცი, ავავსოთ, რა ვიცი, არ ამგონია რომ 7 ლიტრი ბენზინი გადაწყვეტი იყოს ჩვენთვის, მაგრამ კი ბატონო, გავაჩერი ავავსოთ. ეხლა მივდივართ Watchtower-ის გასახსნელად, რომელიც წესი და რიგით არც უნდა არც ისე შორს უნდა იყოს რა. არა, ერთი პრობლემა ის გვაქვს რომ ეს Watchtower-ი არის რაღაცა ყლდეზე რა, იმენა სადღაცა შეჭყლეტილი არის ზემოთ ხო და ვფიქრობ რომ ამ მანქანაც იგასვლა არ გაუჭირდება. მაგას ნახავთ რა, ანუ დაუტესტავთ ეხლა ზოგადად როგორია ეს Chevrolet Apache, როგორ დადის, რანაირად ალახებს გაუმკლავდება თუ ვერა. ხო, კიდე რაც დავამუღამე რა, ეხლა უყურეთ, ანუ უმეტესად, ანუ უმეტეს მანქანებზე, როდესაც ჩვენ ხიძს ვთიშავთ, ანუ all-wheel drive-ი გვაქვს გამორთული, მანქანა ეწყავს უკანა ხიძზე ხო მუშაობას. ანუ ამას სამი ხიდი აქვს, მაგრამ all-wheel drive-ს როდესაც ვთიშავთ, მხოლოდ წინა ხიდი მუშაობს რა, ანუ მანქანა ისედაც ეტყობა ქახლად არის წინა ხიდი რა, ანუ წინა წამყვანია და მაგის გამო აი ეხა ტალახი ხო ჩავჯდებით და აი თუ დააკვირდებით წინა საბურავები ბუქსაოს და უკანები არ არა ხო და მაგის გამო ანუ წინა ანუ ხიდებ გამორთული ამ მანქანის ციარული პროცესი სულელი, ანუ ჩართავ ხიდებს, სამივე ხიდი იწყებს მუშაობა და სო გახვალ ალბათ ყველგან რა. აქ კი მოვედით, მაგრამ მე მგონი მარჯვენა მხარეს უნდა გადავხვიოთ, მე ეგრე მგონია. მოდი ცოტა ქვემოთ ჩავგორდეთ და იქიდან ავიდეთ ძმაო. აი ესე ჩავგორდეთ ნელ-ნელა და აუხიოთ მარჯვნივ უპრობლემოდ წყნარად და მშვიდად, წესით არ უნდა იყოს მაგასთან დაკავშირებით არანაირი პრობლემა. აი პროსტა შეხედეთ, სად უნდა ავებღატო იმენა. აი ანუ არანაირი გზა არ მიდის, ხო არ кайფობ. ბრატ, რაღაცა რაღაცნაირად უნდა ავიდე მან, ნუ გზა არ მიდის, ანუ ეგ ფაქტია, ანუ ეს გზა არ არის. მაგრამ ჩვენი აპაჩე მიდის იდეალურად ჯერჯერობით ამ გზაზე. საკაიფოთ, მიდი, მიაწე ნადირო, მიდი მიაწე. სამხიდიანი ხარ ბიჭო, ბოლობს და ბოლოს, ხო? თან ამ ხელა პაგრისები გიყენია, წესი წყალს შეცვლაც არ უნდა წარმოადგენდეს პრობლემას ამ მანქანით, მაგრამ ჯერჯერობით ავდივართ, ესე უნდა გავუხრიო მარჯვნივ. კი ბატონო, არა, რაღაც პატარა გზას არის მიდის, ანუ აი ერთი ხელი ვიღაცას აქვს გავლილი რა, ხუაზე ხარ და მაგ გზას მიუყვები თუ შეიძლება ეს გზა ჩაითვალოს და რამდენი ქვები ყრია, პროსტა დაინჯრა იმენა ჩვენი აპაჩე. იმენა გთხოვს რომ გეხვედრებით ისე ორხიძე გადაგიყვალეთო, იმენა აღარ შემიძლიაო. აი, ეხა გაგვიჩდება ჩვენ კითხვა, როგორ უნდა მოხვდეთ იმ Watchtower-ზე? აი, ესე რომ ავიდეთ ძმაო და ანუ ესე იგი ეს ადგილი უნდა გავჭრა, სხვა პონტი არ არის, ანუ მე ნაი უნდა ავძრე. აი, მე ჩემი სადღა დავდივარ, როგორ და ჩარტყა. ოი, მე რამ ხელა ქვებია, ბრატ, ანუ ამ ხელა ქვებზე ცხოვრებაში არ მივლია. ჰოლი დემ. მიდი აპაჩე, მიდი შე შემოგევი. მიდი, გთხოვ, ლიბიოტ კარ გამოაყენები. ლიბიოტ კარს ვაფშე არა, შეგვიძლია ლიბიოტკის გამოყენებაც? შეგვიძლია ლიბიოტკის გამოყენებაც? ავალთ, გვეჭველი ავალთ, აუ საწამოვიდა ის ჩემი გა. სო ეგ არის, მიდი ცოტაც და ავედით, ავედით. ეგ არის გიგარო. ოღონდ ეგ არაქნა ეხლა რასაც მე ვფიქრობ, არა მოტრიალდე. ეს დარგით ამ მანქანის ამოტრიალება მარტივიც უნდა იყოს, მე მგონია. არა, გამოვედით ხო? მე როგორც უყურებ და ვხედავ ეხლა, ასე მარჯვნივ რო ავიღოთ. მოხვევის კუთხეც ბანძი გვაქვს ამ მანქანაზე, იმიტომ რომ სამხიდიანია, მაგრამ არა უშავს. აუმკლავდებით პრობლემებს, სად ვერ ავსულარ ბიჭო, თქვენ ეგა თქვით. იმენა ჩაულებრივი პროფესიონალი ვარ ამ თამაშებში, ყველა გადავდივარ ხოლმე. გოგოთ Snowrunner-ში იმენა შანსი არ არის რომ მე სადმე ვერ მივიდე. და მოვედით. რაღაცები ნახოთ გამეხსნა. აუ ხვაზე შევჭიქი გადაო. მიდი კაცო რა არის? აუ ხო არ გადავ პოტზე ვარ შემდგარი. ჰოლი დემ. There we go. Cut scene.
ჩავრცეთ და როგორც წეღან ამობიგდო, აპგრეიდიც გაგვეხსნა. კი ბატონო, აი სადღაც ახალი აპგრეიდი გაგვეხსნა, მაგრამ ჯერჯერობით ეგ არ აღჭირდება. იმიტომ რომ დღევანდელი ეპიზოდი ეთმობა მხოლოდ watch tower-ების გახსნას. აკი ამოვიდმა, როგორ ჩავიდე. არა, აგი ჩასვლელი არის ჩეულებრივ. გზამიდის, მე მგონი ისე მეცაკედან ამოსულიყავი ჯობდა, იმენა წეღან სადმიბობღე ხო არ გადაო. რამდენი რაღაცები გახსნა, პროსტა შეხედეთ იმენა, 2 საათია რაღაცებს ახსნის. კაროჩე, დაუგაზოთ შემდეგ watch tower-ზე, მონიშნები გავაკეთე, რომ მარტივად და მშვიდად მივიდეთ. ზოგადად ამ ნაწილს ხოლმე, აი ვიდეოს რო ვაერთებ, იმენა ესე ვჭრი ხოლმე, იმიტომ რომ ნუ რა თქმა უნდა, იმ ნაწილს სადაც ვნიშნავ ხოლმე არ საუბრობ, ხო, ანუ ლოგიკური არის. ძალიან ბევრი ადამიანი რას მეკითხება ხოლმე რა, რომ ანუ რას მეუბნება ზოგადად, რომ ძალიან ბევრს ლაპარაკობ ვიდეოშიო რა. ეხლა ვიგე ისეთ რა სიტუაცია არის. მე თუ აი ეხა გადაჭრილი მორივით ვედე და არაფერი არ გავაკეთე ვაფშე და არც ვისაუბრე. მაშინ რა აზრი აქვს ჩემს გადაღებულ ვიდეოს? შეგიძლიათ დახვიდეთ და ძალიან მარტივად უყუროთ რამე პრასტოი გეიმპლეი ვიდეოს, რომელსაც არა აქვს, ანუ არავინ არ საუბრობს რა. ხო და მაგის გამო, რა ვიცი ხა, ბევრი სასაუბრო არის ზოგადად თამაში და მაგის გამო საუბრობ ბევრს. იმიტომ გგონიათ ზოგადად რომ ბევრს საუბრობ, რომ იმ ნაწილებს სადაც არ საუბრობ, უბრალოდ უჭრი ვიდეოდან, რომ მაქსიმალურად სახალისო იყოს, რა ვიცი, მე ეგრე უყურებ პირადად. ხო შენი კიდე გაუმაზეთო. აი, ხო უნდა მეთქვა და ვიდეოს დასაწყისში და ლაიქეთ მეთქი არა. კაი, ეხა გეტყვით არა, და ლაიქეთ ეს ვიდეო 500 ლაიქს ახალი ეპიზოდი გამოვა. ეხა აზრი აღარ აქვს, მაგრამ ოკეი. გადამოვედით ასფალტიან გზაზე, ძმაო, მაგრამ ეხა სიტუაციას ვერ ახვდები მე აქ ვინაიდან. ესე რომ ჩაუხიო ეხა მე აი ეს მარცხნივ რო შევიდე, აი ესე რომ ჩა ნელა, ჩემი ძმა, აი ცოტა ცუდი გზები გვაქვს და მაგისი მეშინია. ყოველთვის ვთქვი ხოლმე რომ ასფალტიან გზაზე ხიდები გამორთო ხოლმე, მაგრამ იმდენად ჯართი არის ამის წინა ხიდი, რომ იმასაც კი იმას მიშვება ხოლმე. რა ჯანდაბებს ვაკეთებ ხო ვარკებს? საიდან ჩამოვიდა? მე იმენა კრუგი დავარწი რაღაცა ჩემი გან. იმენა ნაგავია ამ ახალი წინა ხიდი, რომ ასფალტზეც კი ბუქსაობს ხოლმე ეს უპატრონო ხო და მაგის გამო ყოველთვის დავდივარ ხოლმე ორი ხიდით ამი. გავქნა სხვა, ვერაფერს ვერ ვიზამ ხო? ზაპასკებს და ეგეთ რაღაცებს რაც შეეხება, ნუ სათადარიგო ეს მემაპატიეთ იმენა რუსულებს სუმისტორებენ ხოლმე იმენა. სათადარიგო იმებს რაც შეეხება, ნაწილებს, რაღაც ბენზინი გვაქვს, დამატებით საბურავი გვაქვს და კაუჩე ტონა რაღაცები გვაქვს, რა ბენზინი გვაქვს 85 ლიტრი თუ რაღაცა, ანუ 80 ლიტრი გვაქვს და კაი ხარი გვეყოფა ძმაო. ვინაიდან ეხა აქ ბენზინი დავხარჯეთ ხო, ანუ 95 ლიტრიდან 76 ლიტრი გვაქვს დაჩენილი. შეგვიძლია ბენზინი ავავსოთ, რატომაც არა ხო, რა წყალს ითხოვს თუ პურს ითხოვს, პროსტა უნდა შევიდე და შევაყენო. ჩავასხა ბენზინი ძალიან მარტივად. ფულს არანაირად არ ვიხდი მაგაში ძმაო. აჰა, всё, იდეალური. აგრიშკებს რაც შეეხება რა, ამ სატვირთო არა, სატვირთოც ატოვეძახი პრინციპში სკაუტი, ანუ სატვირთო არა. გვაქვს ულ, ანუ ულტერიენ საბურავები დაყენებული რა და გეტყვით რატო. ანუ მად ტაიერები არის აი უმახინჯესი რაღაც, აი პროსტა ძალიან მაგრამ იტყდება რომ ოფროუდ საბურავები ამ თამაში არის ეგრეთ წოდებული, ანუ AKA ტრაქტორის საბურავები, მე აი ტრაქტორის შიპებიანი პაგრიშკები რო უკენდება მაქანას, მე ყველანაირი მუღამი მეკარიება ძმაო. და აი ეგ სადმოვედით ჩემი კაი, აი ეგ უკვე სადარდებელი გაგვეჩიტა ძმაო. ანუ სტორკელი ვიყერია ძალიან პატარა, ვიხდი ანუ დიდი არ მქონდა გახსნილი და ეხა თუ ჩაყვინთა მაგან 100%-იანი დამიზიანებს ზრავს, მაგრამ დავაი გაურისკოთ მაგის დედა ცვატირე, ვაი მე რამ სიღრმეზე შევიდა ჩემი კაი. მიდი აპაჩე შემოგევლე, მიდი. არა, შენ არ უნდა გაჩერდე, მიდი. გავალთ უეჭველი, აი უეჭველი გავალთ 100%-იანი ვიცი. ნუ ცოტა ზბუქსაოთ, მაგრამ სამი ხიდი მაინც თავისას შვება, ამ ყველაფერს თანდათ დაბალი წონა და მივდივართ იდეალურად ჯერჯერობით, რასაც მე უყურებ. ვაი მე როგორები ბუქსაოთ, ბიჭო, წყალში შეხედეთ, ბრატ. აი ესე მესმის მე ოფროუდ გზები ძმაო. აი ესე მესმის. პროსტა შეხედეთ რა ტალაპოში მივდივარ. არა, თან მივდივარ, ანუ საკურველი ეგაა რომ მივდივარ. აი ეგ ნებისმიერი ორხიდიანი მანქანით ჩავჩებოდი უეჭველი რა. მაქსიმუმ შეიძლებოდა რომ უაზი გასულიყო აი დიდ საბურავებით რომ იყენია რა, იმიტომ რომ რავი იმის საბურავში ნახევარიც კი არ იქნებოდა და დაფლული ეხა ამ წყალში რა. ის უეჭველი ამაზე მარტივად გავიდოდა და იმიტომ რომ ის რაღაცა ნადირი არის, არა ამ ქვეყნიური რაღაც სხვა პლანეტიდან მოვლენილი მანქანა არის, მაგრამ ესეც მიდი ძმაო ჯერჯერობით უპრობლემოა. აი ეგ ცოტა მე მგონი სიღრმე გვეპარება. რანოირი გზა იმენა ესეც ადის აი მანქანა ასე აწეზე და პაკრიშკას ჩაუვარდება ის. ეხა უყურეთ ჩააგდოს ისე. აჰა, ჩააგდო ის. რანოირი გზა ხო არ кайფო ფრად. ფემოთ არის რაღაც საშინელი გზა იმენა, მაგრამ მე მგონი ამოვედით ხო? აი ჩერეს ქვევით რომ გამოსულიყავ მე მგონი ბევრად უფრო მარტივად გამოვიდოდი, მაგრამ არა უშავს, ანუ შეძლო ხო აპაჩემ. თავარი ეგ არის ძმაო, რომ შეძლო აპაჩემ ამ საშინელი გზების კი არა წყლის დაძლევა და მე მგონი ავედით. ვაი მე რა ხდება ჩემი, რა უბედურება არის, რანაირი გზებია. მე ვიყრია თუ რა არის, თო ანუ ესე რო ადის მანქანა. მიდი ცოტაც და ასფალტზე გადავდივართ, მიდი. არა ხო, აგი ქვევიყრია და მაგიტო დადით იმენა გვერდებზე მანქანა. ამოვედით, სო. პროსტა ნახეთ რა ხელოწყალში გავიარეთ ჩემი კაი. აღო საღოლ აპაჩე, მომწონს. USL-მები ნამდვილად აპაჩეს შესაძლებლობებს ძალიან კარგია. ამორტიზაციაც ნახე რა ხოშიანი გვაქვს იმენა ქვევზე გადავდივარ იმისავით, რა ქვია, ეს კლასივი. კაც სადღაც ამოვედით, აქ მე მგონი ლამბერმილია თუ არა რაღაც ფაქტორის ბაზარი არის და ამასაც უნდა გავწდეთ ძმაო. და უნდა გაუ
უყვეთ მერე გზას, როგორც მე ვიცი. თუმცა გზას თუ მატარებლის ლიანდაგებს, ეგ არ ვიცი. ანუ მე მგონი მატარებლის ლიანდაგებს უნდა გაუყვე გადაო, აუ რა საშინელებაა ჩემ. აი არაუშ, ანუ რეალოდ გზა არ მიდის, ხო იმ ხარეს ხო არ გადავამოწმებ, აბა? ანუ ბრატ, შანსი არ არის, ანუ რანაირად ვაპირებ ხა მე მაგას არ ვიცი. ანუ შანსი არ არის ხალხო. ანუ იმენა სიკვდილის გზაზე გადავდივარ, ჰოული დე. მაქსიმალურად ვაჟდი, ხო. არ ჩააგდო. ჩამგდებისაც კიდე. მაჯნი ავიღოთ. მაჯნი ვაიღე შენი თორე შევარდი ქვაზე და ეგ არის. არა, არაფერი. ბიჭო, გვერდებზე სუჭაობებია, მან ჩავალ და ვეღარ ამოვალ. აი, აეკ რა ვქნა არ ვიცი. აი, აქ რა ხერხს მიუმართო არ ვიცი. მაჯნიო გავიდე, ჩავარდები? არა, არა ყოფილა ესე ჭაობი. I mean, okay, that's cool. დავე ახლა აქედან გავიდეთ და იქნება და რამე გზა ვიპოვოთ და ავიღოთ ჩვენი watch tower-იც. ვიდათ წყნარად, უპრობლემოდ ყველანაირი პრობლემებისა და გართულებების გარეშე. მენა ეგ რა გზებზე დავდივარ იმენ. ანუ ეგ გზებზე რა ის გზა არ არის. ეს არის ღორღი. ანუ გადასაჩეხი, ხევი. არა ამოსვლა, არა ამქვეყნიურობა. მე კიდე ეგ დავდივარ. ზაპროსტა ვითომც არაფერი. და მე მგონი რაღაც გზის მაგვარი ვიპოვეთ თუ არ ვწდები, მაგრამ 600 მეტრი გვაშორებს ჩვენს watch tower-ამდე. და რიგით მარტივად უნდა მივიდე, ხო? აქ რატო სრიალებს ესე ძალიან საბურავები? ანუ ეგოლთერიან საბურავების ბრალი არის, იმენა მათაიერებს არ ვაყენებ სპეციალურად. მირჩევნია რომ ცოტა ვიწვალო და ლამაზი საბურავები მქონდეს. აქაც ავიდეთ ძმა, აქ რა სიტუაცია გვაქვს? აჰა, აქაც ქვები. მაგრამ ანუ ქვები ამოსატანია, ისეთ გზებზე ვიარე ჩემი და 450 მეტრი აქვს და ახლოებით რა. დანიშნულების ადგილას მარცხნივ არის შესახვევი? გვახლავს შესახვევი, ძალიან კარგი. მეტი ეხა აქაც ჩავრჩები. ოპა, დო ეგ არის იდეალურად შევედით. აქაც ჩავრჩეთ, ავიდეთ ძმა, უპრობლემოდ ვსო, ეგ არის. აპაჩე იდეალურად მიდის ძმაო ყველგან. აი აპაჩე არის ვსო, ჩემი მეორე საყვარელი მანქანა იმ უაზის მერე. ანუ იმ უაზს რეალურად ვერ ვატარებ იმის გამო რომ ბენზინი არ მოყვნის არაზრუს მერე. მალე უთავდება ბენზინი, მაგრამ ამას ბენზინი საკაიფოთა აქ ეხა მაგაზე ვერ უჩილებ ამ მანქანას ნამდვილად. აქ კიდე ბენზინ გასამართი სადგური გვაქვს, ჩასმის პონტი გვაქვს? არა, ანუ ხო ღია, ანუ ჩასმა რეალურად შეგვიძლია ბენზინს. დავა ეგავაჩოთ, ჩავასხათ ჩემი რამი. აია რომ ბენზინები ხშიად ხდება რა, იმიტომ რომ ნუ ხა გინდა თუ არა მაინც ბევრს აწოვს ეს მანქანა, რავი სამხიძია მაინც და უაზე ხართ რა, მალე უთავდება ბაკი, მაგრამ ეს ბენზინ გასამართი სადგურები ახლოს გვაქვს, ეგ ასწორებს ძალიან მაგრა. იქ რა სახლი გვაქვს ჩემი მამ წყემსის სახლი არის ჩემ, სადღაცა იქით მარცხნივ რო დგას, ჰოული დე. ძალიან საკაიფო მაპია მე ჯერჯერობით, რასაც უყურებ მინა, მაგრამ დამევასა რა, ეს რაღაც ქვები, წყალი, აღმართები, ეს ნაძნარი კიდე სასიამოვნო განწყობისთვის და პირველ ასწორებს სვეჩი ვიძახი რა. და აგე ხალხო, ამოვედით კაკრას მეორე watch tower-ზეც, რომელსაც ახლა გავხდით და ნახოთ კიდევ თუ ამოგიგდებს upgrade-ებს. თუ დაუშვათ და კიდე გადავიღეთ Snowrunner-ს თავისთავად, ანუ გეშინია თარჩა გაგდებთ საგონებელში, აუცილებლად გადავიღებ კიდე Snowrunner-ს და იმას ვიზავ რა ქვია, მე უკვე კიდე ერთ watch tower-ზე გავხდი სავარაუდოდ და მე უკვე დავიწყებ upgrade-ებზე ჩალიჯს წესითა და კანონით რა, მე ეგრე მგონია. იმიტომ რომ upgrade-ები ასნია რომ გვინდა. ეხლა აქ როგორ უნდა ავიდე? მე მგონი ანუ აქეთა მხრიდან უნდა ავიდე, ანუ ერთადერთი ასასვლელი აქ არის ეს, ხო? მე რასაც უყურებ, კი ბატონო, აქედან უნდა აუძლეთ, აუბობღდეთ, ოპა. აი ესეც ავიდეთ, დავიდეთ. ეხა მარცხნივ, აი ეგ უნდა იყოს წესით მარცხნივ, ხო? შესახოვი, მე ეგრე მგონია. აქ რაღაც ახალი მისია გაგვეხსნა, რაც ამჟამად ნაკლებად გვაინტერესებს და აგე ჩვენი watch tower-ი. აუ, ხო მითხარი რომ ეს გზა მიდის ეხა მან? ხო მითხარი რომ ეს გზა მიდის მან? არ მიდის ჯანდაბა, არა უშავს. ანუ ეს გზა სად მიდის ეხა, რა გავიგო? ანუ არა გვაქვს ასასვლელი, აი ეხა გზა არის, მაგრამ მან დასასვლელი გზა ნაღდათ არ გვაქვს, ასე რომ ჯობია რომ აი ეხედანვე მოკლეზე ავაჭრა ყველანაირი პრობლემების გარეშე. აი ესე მარცხნივ და აბა მიდი. ქვებზე ხრეშზე, ღორღზე, ბედურებაში. ეხა ეგ ჩემი, აი ეგ რო ჩარჩეს ეხა ის მანქანა და რო ვეღარ გამოვიდე, ხო გადავაგდე კომპიუტერი ფანძრიდან. მაგრამ არა, ანუ აი სამხიდიანი რო არის და გზელი რო არის, მაგის გამო ცოტა უჭირს ხოლმე აი ქვებზე გადასვლა რა, იმიტომ რომ რამაზე ჯდება ხოლმე, მაგრამ ეხა თითქოს არა გვაქვს მაგის პრობლემა და ხო, ოპა, ეგ არის. მოვედით და აგე watch tower-ის გასწრებ. მე გადავები, ანუ გზა პირდაპირ მოდიოდა. არაუშავს ძმაო, არაუშავს, ყველაფერი კარგად არის. აჰა, სო ეგ არის მეორე watch tower-ის გასწრები და ახალი upgrade-ის ლოკაცია გაგვეცნა. სამი upgrade-ი გვაქვს უკვე გასახსნელი ძმაო. That's cool, I mean that's cool. Thank you. ვაჟი გორებო, ამი ჩვენ ვიდეო დასწუნახლდა. დაე დიდი მადლობა რომ გიყვეთ. აუცილებლად ლაიქი და გამოწერა არ დაგავიწყდეთ. მე კი რაღაც თქმა უნდა მომავალ არ ვიცი როგორ ვიდეოში შეგხვდები. ადიოს.